მე ვარ მამუ კარაბული ჩირდილიდან. ეხლაც აქ სოფელ ჩირდილში ვარ ჩემთან. წელს დაბრუნდი ხევსურეთში 27 წლის. მერე მომაფიქრდა რომ თურმე უნდა მიმეღო გადაწყვეტილება და სახლში დაბრუნებულიყავი, ამიტომ ამოვედი ჩემს რაღაცა მყუდრო სამყოფელში. ხევსურეთში პირველი ადამიანი ვარ, პირველი ახალგაზრდა, ვინც ეგ გადაწყვეტილება მიიღო. მაქ გეგმები, იდეები სამომავლო დრო აქ რაღაცების განმავითარო და ადამიანებს უფრო მეტი ბიძგი მივცე, უფრო მეტი мотиваცია იმისა, რომ მარტო არ ვიქნები, შეიძლება ბიძაშვილი დარჩეს ჩემთან ერთად და უკვე მეზობელი მეყოლება და მარტო ჩემს სახლში აღარ იქნება შუქი და სინათლე. ყოველ დღე რაღაცა სხვა ხდება. ერთი და იგივე დღე არასდროს არ აგვაქვს. იმასაც აკეთებ, იმასაც აკეთებ. ახლა მე რომ გითხრათ, რომ ავდგები გარეთ გავალეს უნდა გავაკეთო, შეიძლება გარეთ გასვლისას სულ სხვა საქმე მომიწიოს, ვიღაცა ადამიანს დახმარება დაჭირდეს. ყოველდღიურობაში ხარ ჩართული და ეგაა რომ კავშირი გაქვს ბუნებასთან. ბუნებასთან კავშირით კიდე ყველაზე მეტად პოულობ ადამიანი შენ თავს. მთელი ცხოვრება ტყეში დავდიან. ყოველ შემოდგომას მიწევს სახლისთვის შეშის მოტანა. მერე იქ 1000 პრობლემაა, ყველას რაღაცა გონია მარტივი, რომ აი ტყეში წავიდა შეშამოჭერ. იმდენ რაღაცას გადააწყდები, იმდენ რაღაცა პრობლემა გექნება, ხეც დაგუცემია და დამცემია მე თვითონ და მერე ზამთარი მოდის და ხარ სუშრომაში. მე პირადად ჩემს საქმეს თუ არ ვაკეთებ, არავინ არ არის ახლა ახალგაზრდა თითქმის ქვევით სოფელში, ერთმანეთს ვეხმარებით, რომ აი რაღაცა მოვაგროვებინო შემოდგომისთვის, რომ ზამთარში მშობლები ცოტა უზრუნველყოფილები იყვნენ და ყოველდღიურობაში ესე ვარ. ახალგაზრდა არავინ არ არის. რამდენიმე ბიჭი თუ მოხვდებით, რაღაც დღეები რომ ვემთხოვდეთ ერთმანეთს. ცუდია ეგ შეგრძნება, რომ რაღაცა რომ გინდა გააკეთო და ვერ აკეთებ, იმიტომ რომ არსაიდან არ აგაქვს მაგის ან ხელშეწყობა ან რესურსი, იმიტომ რომ დენი რაღაცა კრიტერიუმი არსებობს, რომ მარტო ესე სურვილიც არ არის. მე შენ პასუხისგებლობა გაქვს, რომ სოფელში რო ხარ, სოფელზეც უნდა იზრუნო, იქ რაღაც საქმე რო არის, ყოველი რაღაც შენი გადადგმული ნაბიჯი ბევრ რაღაცას ნიშნავს და ჩემი ცხოვრების ნაბიჯები ალბათ ჯერ მაღაზია რომ აქ ჩირდილში და ჩემს თუნდაც კერაზე ჩემ ოჯახში გვერდზე მყოფ ადამიანებთან ერთად რაღაც შევქმნა და იყოს თავისუფალი ისევ ისეთი სოფელი რომელიც რაღაც ციცოცხლით სავსე არის. ზამთარს მაგიტო აქ ხიბლი რომ თუ ეს ზამთარი არ გამოცადე ხევსურეთში ზაფხულში ცხოვრება ყველასთვის დასასვენებელი დღეებია. ყოფილვარ ახლა ბევრი ზამთარი გამიტარებია, ოღონდ ესე დარჩენით არა, ყოველ დღიურობაში არა. ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, ახალი წელიც აღმინიშნავს აქ, შეხვედრილი ვარ, რომ ვიღაც შეიძლება ქალაქში ფეიერვერკების ფონზე, სადღაც კაფეში, რესტორანში აღნიშნავს. მე აქ ღუმელის გვერდზე რაღაც ჭიქა მიწევია, ჩემთვის დამირეკია ვიღაცთვის, რომ გილოცა რაღაც და ფერადი განათებები, რომ ჩემთვის მყუდრო გარემო. ზამთარი უკვე ისეთი სეზონია, რომ მშვიდად უნდა იყო რა. ამ დროს ცოტა უსაქმურობაც გემატება ადამიანს, იმიტომ რომ თოლში ვერაფერს ვერ აკეთებ და გიწევს ფიქრი და მთავარია იმ აქ ფიქრემა შორზა ცუდა დააწაგილოს და კარგზე ფიქრობდი, რომ კიდე რა გააკეთო, რა შექმნა. მარტივი არ არის ახლა, თქო და ზამთარში ზოგჯერ გზაც არ არის აქ. პირველი ზამთარია ჩემთვის, რომ შეიძლება ყოველდღიურობაში და სისტემატიურად მომიწიოს ქვევით გზის გაკვალვა, რომ ვიღაცისთვის ან ჩემთვისაც მე უკვე მარტივი სავალი იყოს და არ გამიჭირდეს გაკვალვა და საათობით სიარული თოვლში. ჩემ ბავშვობაში რაც მახსოვს, ამ ფანჯრებიდან ყურებოდი გვერდზე სოფლებში, როგორ რაღაც ლამფის შუქი გამოდიოდა საღამოობით საქონელის მირეკვა სახლში და ასე შემდეგ. ეხლა რო აღარაფერი არ ხდება მსგავსი, ცოტა ცუდი არის, იმიტომ რომ მეურნეობასაც ხელშეწყობა უნდა და ჩემ უნდა ჩემი აზრით განვითარება იმისა, რომ ხალხმა აქ რაღაცა აწარმოოს და არა ეგ თორე. ჩემ გარდა კიდევ არის ერთი ორი ადამიანი სხვა ხეობაში ძალიან შორს, სადაც არც მანქანის გზა არსებობს, არც დენი არის, არც რაღაც რესურსი მაგის, მაგრამ საკუთარ სახლს იგივენაირად ინარჩუნებს, არტოებს, რომ ისიც რო აღარ იყოს, აღარანაირ სიცოცხლე არ არის. მინდი ხარ მკვდარ სოფელში და ეგეთი სოფელი ნამდვილად არ მინდა, რომ ჩირდილი იყოს თუნდაც აქაურობა და მეცდები, რომ ზამთარი თუ ზაფხული იქნება და სეზონი არ აქვს მნიშვნელობა, სულ აქ ვიყო.